მოგესალმებით ძურფა სოტალო მაყურებლებო, ჩვენი გადაცემა კლავეთერში, მე გახლავთ მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თამარ ბელქანია. ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა ეს არის გასული საუკუნის დასაწყისი საქართველოს სამხედრო ისტორია. კონკრეტულად ეს არის საქართველოს უახლეს ისტორიაში პირველი ომი, შეიძლება ასე ითქვას, სომხეთსა და საქართველოს შორის, რომელიც 1918 წლის 18 ოქტომბერს დაიწყო და 19 იანვარს დასრულდა, ანუ სამი თვის განმავლობაში გრძელდებოდა. Შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო უნიკალური სამხედრო ღონისძიება თუ ოპერაცია, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელდა, იყო სრული ერთსულონება, მაშინ მონაწილეობა მიიღო საქართველოს თითქმის ყველა რეგიონმა და ის დამთავრდა ქართველების გამარჯვებით. თუმცა პოლიტიკური მარცხი ამან პირველ ეტაპზე მოიტანა. Bunebrivia, rusa interesuje, nu știu ce anigat se vizit umari, ies gahot pata gigauri, romalica gahot, Gheorghi Mazniașului, Sahelobis, ahogazduri regionis, erterti dampus nevoli. Acum gahot că tromes Adamiani, aeris istoricosi, dar aeris samhedropiri, is aeris ganatlebit chimicosi. Am vitam sa interesuje, ratam da interesta am temit. Mogu să nu uit patano pata, ზოგადად იმ ტიპის ქვეყნისთვის, როგორიც საქართველო, თავის გეოპოლიტიკიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანის მოქალაქეობრივი ვალია პოპულარიზაცია გაუწიოს სამხედრო საქმიანობას, რომ ყველა ადამიანმა იცოდეს, რას ნიშნავს თავდაცვა, როგორ უნდა შეძლოს კრიზისულ სიტუაციაში საკუთარი თავის ემოციების თუ ყველაფრის მართვა. ამიტომ ძალიან საინტერესოა ეს თქვენი ორგანიზაცია, რომელიც თქვენ დაარსეთ. Imomsrat ce e, ba romoze ce anu da visa obroda, zalien sa interesuje, mi terom, zalien so ta informacija, istorii sa hamzgane loevšitski, amo mi še sa heb. Generle bi, opicre bi, ce unli brivi rigite vi romlima smo na celeba mi rezda, a jaseti, erti, sam hedru istorii sa purceli, še devri še kunes. Da, dar ce ne-am holot, da-am holot, sa arhiu documente bis purclebze, mati sa helebe. Magram, sa ne-am dat ca de caubar sușu, alu taiam, sam tu ian iom, șe sa heb. Atunci da, interesi, tam temit, chimicosi adamiani, dar azi gulis cum sa ies maznieșul sa helobis legioni. Da, acum ce s-a năgădat să mă șau țărdit, zale în vârge șoc, tuit ertmanez, da, vi s-a obrăt ramdene dhire bulie, cartole vistui și romam, adamieni s-a stela, în memorialuri dzegli, în memorialuri dapa, în sculpturul gamu sa huleba, patum și mainz, romlis gadarcena și zale în didițul lui miuț, vi s-am general scho, rom arseu. Deci, abitom, și am drumul lui, ce în nicu ernis, hem zgon lui, țin așeț și eu diort. Magram, da, uite cu tot auidan, rodis da interesi, taim sam hedru sacmit. Სამხედრო საქმე დავ ინტერესდი ფაქტიურად ბავშვობიდან, ჩემთვის იყო ჰობი და ეს ჰობი გამოყვა დღემდე და შემდეგ ეს გამოცდილება დამიგროვდა, რა თქმა უნდა, გავიცანი სამხედროები პროფესიონალები და 2007 წლიდან გადავწყვიტეთ დაგვიარსებინა ორგანიზაცია, რომელიც სამოხალისეო რეზერვს გაუწევდა პროპაგანდა საქართველოში. ეს არის საზოგადოებრივი ორგანიზაცია ICI, რომელიც დღემდე არსებობს. Შემდეგ დაახლოებით 2013 წლის სექტემბერს დავაარსეთ მე და ჩემმა მეგობარმა გიორგი რაზმაძემ უკვე მაზნიაშვილის სახელობის ახალგაზრდული ლეგიონი, რომლის ძირითადი მიზანი არის ახალგაზრდების სამხედრო სალაშქრო, დაწყებითი სამხედრო სალაშქრო მომზადება და აგრეთვე სამხედრო ისტორიის მათთვის ინფორმით მიწოდება, რა ფორმაც ამ ახალგაზრდებისთვის აუცილებელია, იმიტომ რომ თუ ადამიანი მოხალისია და აქვს სურვილი თავის ქვეყანას უანგაროდ ემსახუროს, რა თქმა უნდა, მან უნდა იცოდეს, ვისი გორისა, საიდან მოდის და ვინ მოიყვანა აქამდე. Და რა კულტურის მატარებელია ზოგადად სამხედრო თემასთან მიმართებით? სამხედრო თემა საქართველოში იყო აბსოლუტურად ჩვეულებრივი რამ, განსხვავებით დღევანდელი დღისგან, თითქმის ყველა ერკვეოდა. ეს ტრადიცია შემორჩენილი იყო მთაში, ანუ 1918-21 წელს, როდესაც თბილისის საწყობების დაცვა გახდა საჭირო. Tiulta batalioni ჩამოიყვანეს სასტრაფოდ, მაზნიაშვილის ბრძანებით, ქაკუცა ჩოლოყაშვილმა და ქარუმაძემ ჩამოიყვანეს და დიდი როლი ითამაშეს მათ თბილისში წესრიგის დამყარებაში. Ანუ ეს ისტორიული წყვეტა იმ მომენტში არ მოხდა. კრიტიკულ მომენტში გაახსენდათ, რომ ეს ხალხი არსებობდა. შესაბამისად, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი იყოს ახალგაზრდებში მიწოდებული, რათა იცოდნენ ეს ყველაფერი. Რაც შეეხება ამ ომს, აი დაახლოებით რამდენი ადამიანია გაწევრიანებული? Სულ ჩატარდა ორი კურსი. Პირველ კურსზე ჩაეწერა 17 მოზარდი, მაგდენსაც არ ველოდით, 9 დაათავრა საბოლოოდ. მეორეზე ჩაეწერა 22 და უმეტესობა ეხლა ამთავრებს, ანუ ერთი გასვლა დარჩა. გოგოები, ბიჭები? Კი, ანუ გოგოც ყავს კურსში, რომელიც
Polondia, Gergirovit, Mopol. Era structura it funcționirea, tanul. Ești aris analogii Europa și Arsebuli, organizații EBIS, titmis cu elacul Canașia, dacă e de nițreba, în cuernem și am cuernem staudat sau anul, cer a interese, în tormetit litan, Mozartips, ictebă, gadar ceva, gapiltura, da, și am de gu cu e națili midis, s-a contractat sam sa hurze, da, națili sam halise o rezervă și este titmis cu elacul Canașia, Europa și America și de asta și unde. Alu, la disciplină s-a staulit? Igi, eu s-rasat a staulian subu cu ei tips. Anu, ești aris, șeni, guat, vidga, dar ce n-a, bzoli, svelze, mokceva, extremalur situații smartva, salaș cremam za deva srulad, da, is, tacre biti elementarul i sakit hebi romelic, vela da vin mace mi-a zrit na icodis. Kibeto, na da zalean șira tarihul mi sa obari rom, ai ra tipis koja na ginda trom sa kartelo i gozda, pa su hiaris rom, ai Švajcari tipis koja na daratom vac armut gana, trom e Švajcari aris absolut rat ara sam hedro e privat muazrone, mokala kebida. Vele, ce mi-a zrit rom sam hed zalean magal donezia, sam hedro cultura. Israel s-ar ceamu vorde bine. Kibeto, na da mobilizația tu tweet-ul meu că la kisda muk ide buleba ai am sam credo sa cum este zilele ma al doua zi a conile. Ai robot ce intre televizorii este eu tiararig. Anu, ce uzliat titmis tu eli cu ecan gada acțiune sam credo banacat ordreși. Cine s-ar gamza de buleot bunkere bis a dat evacuatii achteva masachleu bis. Armia ica web cine s-ar gamza zul regioneps. Zilean tidi rau de nobita cu tanke bi șuagul europași. Sau câte sunt aviația, dar practic eu te vin să arunc gadeți cu ei, toți am cu care ne-am zis tău desma, atunci da pic de ba uzi stuara, că era foarte nas. Iko, egeti operația, romelis Hitler romă Germania îmi dăge gma, da gadai picres, imitoro zalian de resurs mai tăuda, și ei țarii stau proba. Sam creti din Italia mă adgă, ci lui etan Germania, magram mobilizația, gamot schada, da gamot ce este să interesob zaneva, taurobis mier. Rom tu romeli mem tauroba, castem da bzanebas, rogamu ets khade binat, capitulatsia, es bzaneba ukve anulirebuli. Anu ibzodnim bolonde. Rodesats eseti ganqoba iqo, ratkmaunda ar ughirdat tavdasmotori. Agebas shezlebnin, onts rispasat. Amiton datoves neutralurat. Neutraliteti es datsva khteba iaragit khels. Es ganiaragebas ar gulisqoms. Ki baton, pirikit es maksimalur sheiaragebas gulisqoms. Rata gadaafikrebina potentsiur mocinaumdege shenze tavdasqo. Ki baton da meore momentits aris rom adamianebs tvit chegnebats unda khondet saimiso rom es kveqana jer marto chven movestarit sam zalyan seriozul oms. Da, aia mi sponsorul, ca eri vergebulobs, gadați pătrele vas, raris, mistuis prioritatul, da, colo tu șem curiaris, schoadi din imperie, bis, da, sanani, eroi sa cartolo șehtaiva. Da, me maxos orieta s ruat eli, rodisat srulet, alep și mă uludne la gamot schade, da, omi, cuerana și are cu arts mobilizații z gegma, magazie vidan gakrak, atisaj melitski, demoralizebuli, coeri, are marto indres. Te-ai dihnit gama lovesc. Tu ton sahan ți-ai pus demoralizabil. Gomza de blobis gama. Eri ar pășua și era. Ai ce leve măsură dat? Germanii lips, inglisii lips, nebismir, er, să omeni. Dar ce am dat la un regim și guițe? Hunebri, domnule. Nu se tunde, gadeți, coșcione, cu elaborare la un regim. Uprometi, sam hedro jurnalistica și seriozul e problema. Jurnalistica e sust, uzganover arceven. Sam hedro WordPress, samokala cu WordPress, uzganover arceven. Ai ragat, ragat, se vii, ciun unda, ciun real obas mowar. Da, sau baria, e mazorat, tweet-ul lui Adamiani, unda e cu să-i sahamci pe ebruat mowazrone. Panica si stau și stau și panica si matare pe liar unda e cu sumtro. Ești Adamian și panica, e cu sahamci pe și panica zgulis. Minimum, din unde unda e cu de sam, s-a văzut la mokmede pe bistros, raga aketos, da, arga aketos. Raga aketos. Es ararit, patara sa. Element panica zgamurit. Arts aviația i seti sași și rogor zgoniat. Arts rusetis armia e dauzleveli. Mogiet magatis, bachoris, patara erips. Ghive, estonelema mogiet, și aceres pinelema. Este ro, ce înse tot adăugă, da, da, o să ierci. Ok, am azi tu sau bro, ce vă dăm pata, am azi țari slapare, că rom, ai am tipis, cu care nici tu ești, zalem nici nu lua ni obiect, ori istorie, s-ar se vorba, am dorom, hvela gasarebi. Vela gasarevi. Istorie, sakutar istoria și de. Ai am istoria și un ahatrom, sakartolos, contextim, sau plioși, rock, aucasia și
dominantoba care era, ubrod Caucasiași, șvidobis garantii, o să cartolo. Într-o somhetan, Azerbaidjantan, ceven unde da gore gulubina situația, nu, ceveni arsebobis gamartleba, ai cum soretez. Ai am spunzit, zalea nu cnauria, rom somhet matescas trametels, sabrdzo, samhedro, intervenția gana horțelos a cartolos teritoriu. Acum sunt magaz, tau și logic uriașna, imediat. Ai viti daitro, trameti octombrie. Trameti octombrie, sinus revda garcoul imeulenebi, nu ci dmețels, cadio de Caucasus, fronti ruse, sada turke cioris, revoluții șemde, gesprond din trienă taișala, s-a strapot cei cu nasamhuri corpusi, cartuli corpusi, romle se sună și ei ca o bine, turke tirat, armii atcom de verșezles, tauitske, ce nu candaheva, batumisken, somhebis corpusi, trienă taișala, zolistros, dar turkebi, ruseti imperis. Asazurebs gadmoțtnen, taic aves aceara, șem de gatu cu jahal ciheșii, jahal kalakșii, tazabul situația i-o, da somheb skondat zalian didi, dana gargevi, rogurt socxal zalașii, aseve teritoriul bis friva, nu te greți odevul, da sauletma armen somhetma, aseve vă prin cețuita mașin. Agret pe somheb skondat zime brzolevi bakoșii, Azerbaidjanși, isini dominante biunen. Da, stilobnen, rota, uis gaulene, șe enarciune, evident. Anu, maximal rota, stilobnen, este teritoriul biroului, biroului, se scarga odnen, ramit, compensire, buli, copil. Da, în context, mohta, uke gamut, evo, ce ens, mimartule, bit. Rache, heba, sakartul, și arsebul situațias, uke ramdenime, omi, cu adatani, liconda, anu, canuț, cu ateli, omi, o. Tunca somheptan omi o samamulo, romelc steli kveqane chaiba, danchenebi iqo upro lokaluri. Ai romel arseu saarkhivo dokumentebi, me vnakhe zalyan saintereso saarkhivo dokumentebi, romlebits tkvens webgordzets kidevs, anu svadasva kveqnidan gamogzavnili, ais britanuli, kartuli, azerbaijanuli arkhivebi, amtom me maqurobs paralelot minda shevaxsono ro is tkve rasatsqobit, es aris legenda, es aris dokumentebi dadastorebuli istoria es kontan. Ko ratkma unda, ak visaubret kholot faktebze. Tu ragats ar ari da Asturebuli, asta e ceva, mi-e piratat, uratriba sa arvaxe, legende vidralatse, saciru area, to realuba sa mahinjivs. Acuia, auzilot mine od coro, arcil, chachin, saus, camucleul e sakitri, ta terti ziritadit scaro, achidana, cemgana revuli, agretve, memoarebi, ta internet ce m-a poebuli, schoda schoma, sale, ziritadat, ais, armuad gens, treondeli omis, analizis, apusbels. Și în domnul Rebai, o șem de ghianu, alib de vodă, cartul cu edena opebi, armia e cu absolut demoralize buli, Kabul șevike buli, miatovez pronti turkeptan, Uganda e hies, patum și tormet iatas cartul geariscați, sami iatas ma turkma cu acțiem, tu romis omia garundodat, e smartul sa cartul și ahte vodă, masiv urat te vodă, opi sau ce te cau și am pirobeb și kneba de ahali cartuli cu edena opebi, Gheorghe Maznia filma, Daina, Charis Kace, Vitaka, Bașeuz Lebeli, Odaic, Mosaule, Vișe Greba. Tu ce ai națlovina? Studente, vi baușevi. Este cu pirobeb batalion. Și am de ce am iconis tiulevi. Ai se dau ițret, țoalevi, țoalevi, da, opițrevi cu oda beuri. Opițrevi cu oda, o zdahu tikenir ali marto. Akedan o zdasam sconda, mirebuli Gheorghe Cioari. Este o maglăsi gildo, martalia pirul care se sarce țar condă, magram zil condă. Nu s-am hedo gantle, bine, s-am hedo gantle, bine, s-am absolut, curat, seriozul at mamză de vuli, halhi, o cadre și probleme araneri ar condă, magla uite kit, zalien beur, pot să abciotă cu ecanazi am cutrit. Și să vă amisad, abzole bi mohta pirul at turkeptan, cioloctan, maznie și lmașia ce era isini. Și am de gând cu agenții pe bisteli seria, dușeți smazrașii, încă o talcă uri gamos pe bisteli, cu edena ope bisteli, ce am de văd, han gori, sam hedrod națili, han kutaisi, han sad, da, am agenții pe bisteli, ceasah șobat, și aici na, citeli guardia, este cu analogii, ruseci, șeknili guardiis, da, on tic mihnen rom, am pormire bisteli, psolai, oșeud zlebeli, da, ce am înțeles este sinic adresa am hedruie bit, romne psa, da, uite, este politicul zedam hedruie, ce nu este mai sigur, este pormire, ce nu autovet. Da, autovet, am în gamă, e catastrofuli și de gheb. Uite, sunt hetanom și gamă, ce da, raharul zebi condat, da, o să dai să tot ce ai levet, o să dau upes. Aset, abhaze ce o să se vește, ta gheb, da, uș, ai mă mistros, perioci, guardi, sac mă, suil, da, gupeba, im copeba, da, abhaze ce te echidă, nu brodat, vergamă, uidod, nimitoro.
ერთი მხრივ თურქეთი მოქმედებდა იქ თავის აგენტურით, მეორე მხრივ ციტე კომუნისტები ადგილობრივი და პლიუს ჩრილოეთიდან მოიწევდა დენიკინის დობრუ არმია. ანუ ამ სრული ქაოსი იყო. და რა უცნაურია, რომ თვითონა ეს რუსულ სამყაროში ეს დენიკინის დაჯგუფება და ბოლშევიკური დაჯგუფება ერთსულოვანი იყო კავკასიაში საქართველოსთან. კი ბატონო, ჩვენთან მიმართებაში ხო, როდესაც მაზნიაშვილი შეხვდა დენიკინი, ნუ დათანხმდა შემოთავაზებებს იმ მომენტში ძალა არ ქონდა და შემდეგ უკვე იგონებს, რომ ასე უთხრა თავის გენერლებს, რომ ამათ მერე მიმხედავთ, ანუ მორჩეთ ჯერ იქ გარჩევებს და მოუტრიალდებით საქართველოს. აი სამხრეთთან ომის რუკა იმ პერიოდის სამხედრო რუკაც არსებობს, ძალიან საინტერესო, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ნახავს. აი ამ რუკის მიხედვით როგორ იწყება ეს სამხედრო ბატალიონი? თურქებმა დაიკავეს, როგორც გითხარით, თბილისის გუბერნიის სამხრეთი ნაწილი, დაახლოებით 20 კილომეტრი ჩემოვიდნენ ჩვენს ტერიტორიაზე ჩრდილოეთიდან. ანუ გააგრძელეს მაცვლა და უნდოდათ ბორჩალოს მაზრის დაკავება. Მაგრამ ამ დროს შემოვიდნენ გერმანელები უკვე, რომლებმაც გაიმარჯვეს პირველ მსოფლიო ომში და პირველი ექსპედიცია გერმანელების და ქართველების ერთობლივი იყო ბორჩალოს მაზრის გაწმენდა. Მან იყო საბრძოლო მოქმედებები, სადაც ცომხები უკვე ჩვენთან ერთად იბრძოდნენ და მოხდა ამ თურქული ნაწილების უკუგდება. გავედით ფაქტურად ბოლომდე და მდინარე კამენკასთან მოხდა გამიჯვნა. იქ ხეობა არის, ამ ხეობას ჩაუყვება მდინარე და ლორეს ზონა, რომელიც შემდეგ ნეიტრალურად გამოცხადდა, იმ დროს შემოდიოდა საქართველოს შემადგენლობაში. მისი სამხრეთი ნაწილი დაახლოებით 20 კილომეტრი დაიკავეს თურქებმა, რომლებიც ცდილობდნენ აზერბაიჯანისკენ გაჭრას. Ანუ ჩვენ მხარეს შემოტევა გერმანელების ბრძანებით და დახმარებით შეჩერდა, იმიტომ რომ მოკავშირეები იყვნენ თურქები და გერმანელები და მათ უჯერებდნენ. როდესაც გერმანელები დამარცხდნენ რევოლუციის გამო პირველ მსოფლიო ომში, მათ დაიწყეს გასვლა კავკასიიდან და შემოდიოდნენ ინგლისელები. ჩვენ ვიყავით გერმანელების მოკავშირეები, ინგლისელები იყვნენ დენიკინის და სომხეთის მოკავშირეები. Ანუ ჩვენთვის არას ხელსაყრელი სიტუაცია შეიქმნა ამ კუთხით. კონტექსტი იყო. კი, კონტექსტი არ იყო ჩვენთვის კარგი, თუმცა ინგლისელები მაქსიმალურად ცდილობდნენ რამენერად დაებალანსებინათ. ანუ პირველი რაც მაგათ აქ უნდოდათ, არ ყოფილიყო ომი. ჭირდებოდა სიმშვიდე და სიწყნარე საქართველოში, სომხეთში და აზერბაიჯანში. ზოგ შემთხვევაში ჩვენთვის დადებითი იყო ამათი ასეთი განწყობა, აი სომხებთან მიმართებაში სამწუხაროდ უკვე აღარ. ანუ ინგლისელს ვერ დავაბრალებთ, რომ მაინდამაინც არტინ ქართული განწყობით იყვნენ აქ შემოსულები. თუმცა ჭიდაობა გვიწევდა მათ. მათ გარკვეულწილად ეკონომიკური საფუძველიც ჰქონდათ ამ სიმშვიდეში და მეორე პოლიტიკურიც, რომ მეგვარი ჯებირი ყოფილიყო ბოლშევიზმის შემაკავებელი. კი ბატონო. და ბაქოს ნავთობი, რა თქმა უნდა. ბაქოს ნავთობი თავის. და მაშინ აქედან ქვანახშირის ძალიან დიდი დოზა მთელი მსოფლიო მოპოვებაში მოდიოდა საქართველოს. ხო, ჩვენ ხო ჩვენი ღირებულებებიც კი არა გვაქვს შესწავლილი, რომ ვიცოდეთ ისი მატარებლები ვართ. ანუ კონტექსტი იყო როგორი. სომხები კარგავენ ტერიტორიებს, შემოდის მათი მოკავშირე, ქაოსია, თურქები დაწყმარდნენ, არავის ასე ვთქვათ აღარ ერჩიან და თურქებს მოთხოვეს ინგლისელებმა გასვლა. როგორც კი თურქების სასაზღვრო ნაწილებმა დაიხიეს, მათი ადგილი დაუყოვნებლივ დაიკავეს სომხურმა დანაყოფებმა. ანუ ის 20 კილომეტრიანი მონაკვეთი შვიდა და წყნარად ისე აიღეს ვითომ საქარაფერი. ანუ თბილისის გუბერნიის აი სამხრეთის ზოლი უკვე გადავიდა სომხეთის კონტროლქვეშ. ამაზე არც პროტესტი გაგვიცხადები, არაფერი. პროტესტი გამოაცხადა გერმანელთა სასაზღვრო საგუშაგომ. დიახ. რომელმაც მოითხოვა გერმანელი პუნქტუალური ხალხი რუკას დახედეს, ირღვევა, ამიტომ მოთხოვეს დაეხიათ იქ სადაც უნდა მდგარიყვნენ. ნუ ამაზე სომხებმა რა თქმა უნდა არ დაიხიეს უკან, რადგან ძალა მათი იყო. რას წარმოადგენდა ეს საგუშაგოები ახლა ლორეს ზონაში? ეს იყო დაახლოებით 15-20 კაცი შემოადგენლობით, სადაც ნაწილი იყო გერმანელი, ნაწილი იყო ქართველი. 18-ში სომხებმა დაიწყეს უკვე ძალის დემონსტრირება, შემოვიდნენ ლორეს ზონაში და მოხდა შეტაკებები იქ ქართველებს და გერმანელებს ერთი მხრივ და მეორე მხრივ სომხებს შორის. რა თქმა უნდა, აცნობეს მთავრობას, რომ ესეთ სიტუაცია იკავებენ ზონას. გადაწყდა გაეგზავნათ ვალოდია გოგუაძის ჩავშანმატარებელი და 200-300 ჯარისკაცი. ჩავიდა ეს ჩავშანმატარებელი, იმუშავა ეფექტურად ძალიან და ნუ სომხებმა უკან დაიხიეს. ეს იყო ეს ძალიან მოკლე წვევი იქ სოფლებში, ტაქტიკური ბრძოლა იყო, გერმანელებმა უკან დაიხიეს, შემდეგ უკვე ჩვენ შეუტიეთ, უკან დავახევინეთ, იყო მსხვერპლი რა თქმა უნდა. ტყვეების აყვანა, თვითონ ეს მატარებელი, როდესაც მოძრაობდა ამ ხეობაში, რელიეფი ძალიან რთულია და ფაქტიურად გამუდმებული ცეცხლის ზემოქმედების ქვეშ იყო.
tarigebuli khonda tu kwes amkhebs iaraghi anu adgilobri mosakhleobas trulad iqo ganqobili absolutad umizezot tan ertadeti magati mizani iqo rat sheileba meti territoria tsaigot sakartvelosgan imtoro ik dasakhlebuli iqo ziritadat somkhebit porchalos mazrashi 34% iqo somekhi 26 iqo azerbaijaneli mosakhleoba მხოლოდ 7% იყო ქართული. Да. Ну, დანარჩენები გერმანელი კოლონისტები, ბერძნები და ასე შემდეგ. Ანუ ეს პრეტენზია იყო მათი აქედან გამომდინარე. Ამას ხელს უწყობდა 1917 წელს გაკეთებული განცხადებები ნოე ჯორდანიას მიერ, როცა მას კითხეს ამ მოლაპარაკებების დროს, ანუ როგორ ესახებოდათ მომავალში გამიჯვნა. სამხრეთმა რა თქმა უნდა შესთავაზეს ეთნიკური გამიჯვნა. Ამით მეტი ტერიტორია რჩებოდათ. Ჩვენები ისტორიული საზღვრების მიხედვით როგორც არის, ანუ ბუნებრივი ისე დავრჩით. Მაგრამ აქ ნოე ჯორდანია მუთხრა რომ შეიძლებაო, ანუ მაგაზე დალაპარაკებო. Პრინციპული თანხმობა ეს ლაპარაკის დონეზე მიცემული ქონდათ. იმიტომ რომ ესენი იყვნენ მარქსისტები ამათვის ეს სამშობლო ერი ცოტა ისეთი განყინებული ცნებები. ჯორდანიას ყოველთვის ჰქონდა იმის შეგრძნება და ის იდეა რომ აუცილებლად სტალინი რომელიც ასევე მარქსისტია მას არ გაწირავს და ქართველი. Ხო ეს უცნაური. მოწერებში ძალიან კარგად ჩანს. წარმოდგენები ჰქონდათ მე მჯერა მე არ მჯერას დონეზე ხდებოდა ყველაფერი და არა რეალური ანალიზის საფუძველზე. თავისი მსოფლმხედველობიდან გამომდინარე მშელობდნენ. ფაქტები სხვას მეტყველებდა. Tan istoriaც არიცოდნენ ეტყობა კარგად თორე ერთი და იგივე მეორდება გამუდმებით ახალი არაფერი არ არის. Აი ამასაც მოვაპარაკოთ წარსულის კონტექსტში. დღესაც ხო ესეა ისტორია ჩვენ არ ვიცით თორემ ყველაფერზე პასუხია. კი ბატონო, გამზადებული პასუხები არის. გამზადებული პასუხები და უბრალოდ ჩვენ უნდა ამოწიო ეს პასუხი და წაიკითხო უბრალოდ წაკითხვის ისე არ დამავიწყდება არასდროს აი ეს კონსტიტუცია რომელთაც იწყება ესპანური კონსტიტუცია რომ ეს არის მათთვის ვინ წაიკითხავს და გაიგებს ხო? Ანუ გაიგებს იგულისხმება გაიგებს გონები და არა თვალით მხოლოდ. Აი ჩვენც ესე გვაქვს ჩვენი კონსტიტუცია არის ჩვენი რეალური ისტორია, რომელსაც წაიკითხავ და გაიგებ. Და გეცოდინება, რატომ იქცევა ასეთი ერთი მოსაზღვრე სახელმწიფო, მეორე სახელმწიფო, რას იზამს ევროპა ასეთ სიტუაციაში, რას იზამს მსოფლიო, აი ეს შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ვაკვირდებით, რომ რაღაც თავიდან მიმდინარეობს მსოფლიო გადანაწილება, ეკონომიკური თუ პოლიტიკური. მაშინაც ესე იყო და ჩვენ სწორ ორიენტირებას ვერ ვსახავთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა იყო. ჩვენი წარსული. Და ის შეთომა თან ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ მე გაგვიკვირდება. მე აღმოვაჩენ თუ თურმე მოხდა. ძალიან სერიოზული მომენტია, იმიტომ რომ აი ახლა ძალიან კარგად ჩანს, როდესაც გენერლები ქვეყნის პირველ პირს პატაკს წერენ, რომ არის ინფორმაცია, რომ სამხრეთი საქართველოს სახელმწიფოს თავს დაესხმება. ქვეყნის პირველი პირის პასუხი რომ მას არ ჯერა. კი ბატონო, იყო ეგ არ ჯერათ. ვითხოვდნენ დამადასტურებელ ცნობებს, რომ რეგულარული ნაწილები იყო და რა ადგილობრივი ასე უძახდნენ გახულიგნებული მოსახლეობა, იმიტომ რომ საჯანყებები ხშირი იყო საქართველოში. Და ვერაფერს ვერ იჯერებდნენ, რომ სომხები თავს დაგვესხმოდნენ ჩვენ, იმიტომ რომ არ ჯდებოდა არანაირ კონტექსტში. უბრალოდ დაშნაკების ლოგიკა სხვანაირი იყო. კი. ცუდადებს წავიღოთ. Ეს იერაფერ თან მითუმეტეს ნებართვაც ქონდათ, იმიტომ რომ არ იყო პირველი პირის პოლიტიკური ნება, რომ ეს არის საქართველოს ტერიტორია. Ეს კაცრად ელაპარაკა, შეიძლება რაღაც შეცვლილიყო. კი ბატონო. რა რაოდენობის ადამიანი მონაწილეობს აი ამ სამთვიან ომში, სომხეთის მხრიდან და საქართველოს მხრიდან? სომხეთის მხრიდან ძალიან რთულია მაგის თქმა. ჩვენი მხრიდან მონაწილეობდა სულ რამდენიმე ასეული კაცი. და სომხები აღგვემატებოდნენ დაახლოებით 10 ჯერ, 15 ჯერ. იმიტომ მობილიზებულები. კი ბატონო, აი როგორ მოხდა მაშინ ისე რომ ჩვენ ეს ომი მოვიგეთ? გეტყვით, პირველი ფაზა დასრულდა გამიჯვნით, ანუ სომხები დარჩნენ იქ სადაც იდგნენ თურქები და ჩვენები დადგნენ სადაც ქართული საგუშაგოები და გერმანული საგუშაგოები იყო. გერმანელები გავიდნენ უკვე. შეიქმნა საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა 23 ოქტომბრიდან და გენერალ გუბერნატორად დაინიშნა მეორე ბრიგადის მეთაური გენერალი გიორგი წულუკიძე. მას დაევალა იქ ორგანიზება ყველაფრის, მაგრამ არ ყავდა საკმარისი ძალები. თვითონ მას სადღაც 200-250 ჯარისკაცი ყავდა და ვორონცოვკის მხარეს ლორეს გადმოღმა. ლორე თურქებს დარჩათ, სომხებს დარჩათ. იყო დაახლოებით 200 კაცი გენერალი ციციშვილის. თან მთელი ნოემბრის მანძილზე იყო დიპლომატიური ჭიდილი და პირველი ფაზის თუ საინტერესო რა არის, ესე იგი სამხრეთმა რა დაინახეს, ანუ 20 კილომეტრი ისე წაიღეს, რომ არავის არ გაუპროტესტებია. ხრატო არ წაიღო დანარჩენი, ხო? მობილიზაცია არ გამოცხადებულა, მაშინ როცა ესენი მობილიზებულები იყვნენ. ძალიან კარგად იყვნენ ინფორმირებული, აქ თბილისში მოსახლეობის მესამედი სომეხი იყო, ინფორმაცია მიდიოდა თუ პრობლემად. და ხედავდნენ, რომ კრიმინალური მდგომარეობა ქვეყანაში მძიმეა.
ჩრდილოეთიდან ეს დობრუ არმიერას გააკეთებდა კაცმარიცოდა, შეთანხმებულები იყვნენ ერთმანეთთან, ერთად მოქმედებდნენ. Და სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით ძირითადად იყო რომ საზღვაო მცირე ძალები ყავდათ. ბატონო 400 ჯარის კაცი არაფერი არ არის. შეინარჩუნებდა ჩვიდობა. იყო განცხადებები ჟორდანიაში და სხვათა შორის ჯუღელის განცხადება. ქვეყანაში იყო მძიმე ეკონომიკური სიტუაცია და კრიმინოგენული სიტუაცია რამაც ხელი შეუწყო. ჩვენი მოკავშირე გერმანია გადის ამ პერიოდში კავკასიიდან. Da, tetri rusebi, tetri rusetan, aherheps, somheti, interesta. Da, hoidus. Da, hoidus. Somheti, o ruseti, smoga ușire, da, has, arsunde. Ale nișnul unui factor, ide, i-a zis, am anticartulat, azrone, adamiale, mat pilișimo, i-a zis, ta, i-a zis, ce-i roșii pe oameni. Da, și na, centri, da, somhuri naționalismi, soga, da, centri, o tvilis, iar eu nu i-ar copi, da. Tam perioci turket, sada, azerbaidjanis, pronze, simșuidia. Ramac? Scherpehi gauxna, somhet ro, aket gadmois rola, ziritadi natsalebi. Ai ama ganapiroba pirveli fazis, ase vtkvat, dinamika. Meore faza ukve daiqo dekemberši. Daiqo ase. Turkebma daiqes gasvla Meshetidan. Ma ratkomanda Meshetsets pretenzia ganatskhade somkhebma. Ai ak ukve mtavrobam gamoichina tsinda kheduloba. Generali Abel Maqashvili iqo general gubernatori Makhvaris danishnes pirvel diviziis samive polki romel trianat iqo ukve mobilizirebuli shevida akhaltsikheshi da mtrianat es zona romels ekhla aris sakartvelos shemadgenobashi davikavit ratkomna somkhebis protesti moqva amas ჩვენ მოუპასუხეს რომ არანაირი ლოგიკით მათ არ ეკუთვნოდათ ეს ტერიტორიები და მიეცათ ჩვენებს ბრძანება რომ თუ გადმოვიდნენ საზღვარზე გაიხსნათ ცეცხლი pare vitrit rom uke omi rotsa daiqo 5-dan 8 dekembershi dekembers aim dghebshi sam ubna daiqo fronti pirveli ubani iqo Meshetii meori ubani iqo Katerinenfeldi igive Bolnisi da mesame ubani iqo Shulaveri sadakhlos mimartuleba somkhebis amotsana iqo somkhebi dasakhlebuli regionis tlianat tsageba dinare khramamde unda mosuli iqnen daekavebinat akhaltsikhi akhalkhalakis mazrebi და უკვე გასასვლელი ექნებოდათ ბათუმს აჭარით ზვაზე და აჭარა ჩვენ ვერ ვაკონტროლებდით იყო ინგლისური მანდატის ქვეშ. Ну მათი მოკავშირის. ყველანაირად ცდილობდნენ ორი მხრივ გაშლილიყვნენ, იმიტომ რომ სამხრეთით ქონდათ დანაკარგული. Ხედავთ რომ სტრატეგიულად საკმაოდ კარგად არის და გონიურულად არის დაგეგმილი. კი. თან დანაკარგები რო ქონდათ ეს ტოლვილები სად იყვნენ თბილისში? ანუ ძვეხმარებოდით. საოცარი. კი ბატონო, იყო ესეთი შემთხვევა, რომ გოგუაზე პირადად თავის ჯავშან მატარებელი დადიოდა და 2000 სომეხი გამოიყვანა ბორჩალოს მაზრიდან, იქ შეტაკებები იყო სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის და ჩამოიყვანა თვით გადაარჩინა. შემდეგ გოგუაძეს მოსაკლავად დასდებდნენ, იმიტომ რომ ის ჯავშან მატარებელი ფაქტიურად თავზარს ცემდა სომხებს. ომი დაიწყო უკვე 6-ში, 7-ში, 8-ში პროვოკაციებით. ციციშვილის სექტორში, ვორონცოკის მიმართულებაზე. ციციშვილმა რა თქმა უნდა შეატყობინა მთავრობას, რომ სომხების ძალების კონცენტრირება ხდება. არის ნიშნები. არის ნიშნები, რომ თავდასხმას აპირებენ. იგივე ინფორმაციები მოდიოდა მეორე ზონიდანაც და დაიწყეს კიდევა შეტევა. სანამ ეს შეტევას დაიწყებდნენ 12-ში უნდა ყოფილიყო გვარდიის აღლუმი თბილისში. Და ციციშვილისგან გაიწვიეს 150 ცხენოსანი გვარდიელი. იხვეწებოდა რომ დატოვეთ ეს ხალხი, იმიტომ რომ საერთოდ აღარავინ აღარ ჩებოდა. გაიწვიეს 12-ში ტარდება აღლუმი და უკვე ბრძოლა არის ფართომასშტაბიანი. ანუ მიდის სერიოზული შემოტევა. სომხეთის მეორე დივიზია გვიტევდა სრული შემადგენლობით და ძალიან ბევრი იყო მოხალისე, რომელიც ნოემბრის განმავლობაში გაწვრთნეს. ეს ხდებოდა ლორეს ზონაში და ყველა სომხურ სოფელში განსაკუთრებით ხვდლები აქტიურობდნენ. აიარაღებდნენ ადგილობრივ მოსახლეობას და ასწავლიდნენ ელემენტარულ მოქმედ კი ემზადებოდნენ ომისათვის. როცა დაიწყეს საბრძოლო მოქმედება ერთი მხრიდან გვიტევს რეგულარული ნაწილები, მეორე მხრიდან ზურგში აჯანყდა მოსახლეობა. ბრძანებები ასებობს, პატაკები დადასტურებულია. აი ამ დროს აინტერესებს ძალიან მთავრობაში ეს არის ადგილობრივი გამოხტომა თუ ფართომასშტაბიანი ომი და იცხოვდნენ აი მაინდამაინც რეგულარული ნაწილების არსებობის დადასტურება. აქედან ატყობინენ რომ გვიტევს რეგულარული ნაწილები. ომია დაწყებული. დიახ. ძალები დაგვახმარეთ. გამოაგზავნეს ისევ ისე ჯავშან მატარებლები. დიახ. გამოაგზავნეს აგრეთვე რაც იმ მომენტში თბილისში იყო ის ნაწილები და ეს არისო მრავალრიცხოვანი დაჯგუფება.
საბოლოო ჯამში წოლუკიძესთან ჩავიდა სამი ჯავშანი მატარებელი, სულ ექვსი ყავდა და მის დაჯგუფებაში იყო დაახლოებით 500 კაცი, დაახლოებით. Ძირითადად რეგულარული ნაწილები და მესაზღვრეები. Guardia ჯერ არ ჩანს ფრონტზე. Ბრძოლები დაიწყო შემდეგნაირად, ეს მცირერიცხოვანი ქართული ჯგუფებზე ხდებოდა ალყის შემორტყმა და მათი განადგურება ან ტყვედაყვანა. Აქ მასიურ გმირობასაც ჰქონდა ადგილი ჩვენი ჯარის მხრიდან, მაგრამ ფიზიკურად ვერ ვაჩერებდით და დაიწყეთ უკან დახევა. Უკან დახევა ხდებოდა ორგანიზებულად. Მიძულებული იყო მხოლოდ დაჭრილების ნაწილი, ვინც ძალიან ძიმეთ იყო დაეტოვათ და გოგუაზე კრიტიკულ მომენტში, როდესაც უკვე სანაინიდან ვეღარ გამოდიოდით, გზები ჩახერგეს. ესეთი რაღაც მოიფიქრა. ხუთი ტყვე სომეხი იყო. Შეპირდა ფულს, მიცა ფული უფრო სწორედ და უთხრა რომ ეხა ჩვენო გადავდივართ ქედზეო. ესეთ მატარებლების გზა შედიოდა და ზევით იყო ქედი. Და უთხრა ფეხით გვინდა ქედზე გადასვლაო. Იქ ხოი სომხები არიან, ვიცითო. ამიტომ თქვენ გაგვიძახით, არ ვიცი ჩვენ გზაო. Და აი ფული ყველაფერი მისაც და არ დაგხრიტავთ, თუ გაგიშვებთ. თან ისე გააკეთე, რომ ესენ გაპარული იყვნენ. Გააპარეს თვითონ მოუწეს ისე გაიცნენ მიაც უთხრეს რომ თაზე გადმოდიან ქართველები ფეხით და ჯავშანმატარებლებს ტოვებენ და მოიხსნა ეს სომხური ქვედანაყოფები ალავერდის ქარხნის ზონიდან მთლიანად ავიდნენ თაზე დაიწყეს ჩვენება მოძრაობა შემოუარეს მეორე მხრიდან და გაუხსნეს არტილერიის ცეცხლი ანუ სომხები იყო აბსოლუტურად მოულოდნელი რაც მოხდა მაგიტო გამეცინა და იძულებული გავხდით პირველი ჯავშანმატარებელი აგვეფეთქებინა მეორე დაგვიზიანდა და ისიც იძულებული ყავით მიგვეტოვებინა ამ დროს შემოვიდა მესამე ჯავშანმატარებელი რომელიც იფარავდა ამ ქვედანაყოფებს ადიოდნენ გორებზე ხდებოდა შეტაკებები სომხებთან და აი ეს ნაბიჯ 15-მდე ძლივ ბძოლებით გამოდიოდნენ ეს დანაყოფები ხეობიდან დახმარება არ მოდიოდა ერთადერთი დახმარება იყო 15-ში გამოაგზავნეს ეშელონი ვაჩნაძის მეთაურობით სადაც 250 ჯარისკაცი იყო თბილისის საგუბერნიო ბატალიონის რომლებიც სოფელ აირუმთან ეს მოსახვევია სადახლოსთან მოხდნენ ჩასაფრებაში არ გააფრთხილა არავინ რომ იქ შესვლა არ შეიძლებოდა და მესამედი ბრძოლაში დაიღუპა დაანჩენები დაიფანტნენ და ბევრი ტყვე ჩავარდა სამწუხაროდ ამ ქვედანაყოფებმა გამოაღწიეს აირუმამდე მოვიდნენ აირუმთან კიდევ ერთხელ მოყვნენ ალყაში გარღვიეს ეს ალყა და 60 ტყვე სომეხიც გამოაყოლეს მაგდენის მოახერხეს და შემოვიდნენ სადახლოში სადახლოში შემოვიდნენ 18 დეკემბერს ეხლა რა ხდება მესხეთში ამ დროს მესხეთში სომხებმა შეტევა ორჯერ განახორციელეს დიდი ძალებით ეს იყო 16-ში და 20-ში სხვა დღეებში იქ საბრძოლო მოქმედებები არ ყოფილა 16-ში რამდენიმე სოფელი დაიკავეს დუხობორობით დასახლებული მაგრამ კონტრშეტევის შედეგად განდევნილი იყვნენ საქართველოს ტერიტორიიდან და მიიღეს სასტიკი ბრძანება ჩვენმა ჯარებმა რომ არავითარ შემთხვევაში არ გადასულიყვნენ შეტევაზე ანუ მესხეთის ზონაში მხოლოდ ჩვენ საზღვართან ჩერდებოდით გამაგრებულიყვნენ რა თქმა უნდა შეცდომა იყო სამხედრო კუთხით მაგრამ ესეთ გადაწყვეტილება მიიღეს ასე დამთავრდა ბრძოლები მესხეთში, ანუ 20-ში წადეს კიდევ ერთხელ იგივე შედეგი, დაახლოებით 100 ჯარისკაცს კარგავდნენ თითო შეტევაზე სომხები და გაჩერდნენ. და იქ ჩვენი დაჯგუფება საკმაოდ ცხვილი იყო, 5000-6000 ჯარისკაცი იყო თავმოყრილი. იქ თურქეთის კონტექსტის გამოც მნიშვნელოვანი იყო ძალების ყოლა. ანუ სადა ჩვენ ცხვილი დაჯგუფება ყავდა, იქ სრული დამარცხება განიცადა მოწინააღმდეგე. გრძელდება მათი შეტევა უკვე სანაინის მიმართულებით. 18 დეკემბერს შეიქმნა ესეთი ვითარება, რომ სადახლო არის ალყაში მოქცეული. მობილიზება სწორედ 18-ში გამოცხადა საქართველოში, დაიჯერეს, რომ სომხეთი თავს დაგვესხა. ყველა აღშფოთდა, რა თქმა უნდა, აბა ემოციებს ავარდნენ. მობილიზაცია დაიწყო მასობრივი. გალოთებული ჯარისკაცებიც კი, რომლებიც კომუნისტები იყვნენ, ისინი ფხიზლები მოდიოდნენ და ეწერებოდნენ. როგორ გაგვიბედეს მაგათ თავდასხმა, მაგ კონტექსში იყო ეგ. და გენერალი მაზნიაშვილი დაინიშნა შულავერის მიმართულებაზე მოქმედი ჯარების სარდლად. შედეგად უკვე დაიწყო დაგროვება ქართულმა ქვედანაყოფებმა ხრამზე და გენერალმა სუმბათაშვილმა დაიწყო იერიში 23-ში. 23-ში სამწუხაროდ სადახლო უკვე აიღეს სომხებმა და შულავერში შემოვიდნენ. ამ იერიში შედეგად სომხებმა შეცდომა დაუშვეს სამხედრო კუთხით და დაიწიეს თებისკენ ეგონათ რომ ჩვენ ძირითადი ძალები უტევდათ და და სულ 200 კაცი იყო. ამ 200 კაცმა მთლიანად გაწმინდა სარკინიგზო ხაზი.
შემდეგ გვარდიის 6-სკაციანი დაჯგუფება შევიდა კატერინენ ფელჩი. Სამწუხაროდ დისციპლინა ნაკლებად იყო გვარდიაში, ამიტომ არ დააყენეს დარაჯები და ყველამ დაიძინა. Დილის 6 საათზე სომხების მსხვილი ქვედანაყოფი დაახლოებით 3000 კაციანი თავს დაესხა გვარდიას და არტილერისტები დახოცეს და 8 ქვემეხი წაგვართვეს. Ну, дисциплина майнц акуда ჯარს. Ჯარს ნაკლებად გვარდიას სერიოზული პრობლემები იყო. გამოიღვიძეს იქ იყო გვარდის ყველა მეთაური ჯუღელი პირველ რიგში, რომელიც ვაშკაცის პიროვნება იყო, მაგრამ ეს მარქსიზმის გამო შეストმებს უშვებდა. Გამოიჭრნენ წინა ხაზზე მეთაურები, აიყოლიეს დარჩენილი ჯარისკაცები და ეს ბრძოლა ჩვენ მოვიგეთ. Მოვიგეთ ისე რომ სომხების ბატალიონი მთლიანად განადგურდა, დაიღუპა 120 სომეხი ჯარისკაცი, 100 ტყვე ჩავარდა, მათ შორის მათი ბატალიონის მეთაური. გვარდიამ დაკარგა 32 კაცი დაღუპულებით და 100 კაცი დაჭრილებით დაახლოებით. Შემდეგ დაამთავროთ ბარემ კატერინელფელდის მიმართულება. გვარდია ჩამოვიდა 600 კაცი დამხმარე და დაიწყეს შეტევა სამშვილდეზე და სოფელ დაგეთ ხაჩინზე, სადაც სომხები ჩამოსახდნენ ყარაბაღიდან თავის დროზე შავი ჭირს გამოექცნენ და ესე გადაგვიხადეს. Да. ზურგში მახვილი. Guardiam Sheuti am sofes ramdenjerme, ძალიან უჭირდა თაღება, იმიტომ რომ თავის დროზე თურქეთის არმიამ არც კი შეუტია ამ სოფელს, ისე იყო გამაგრებული, სანგრები და ყველაფერი გათხრილი იყო და შეუპოვარი ბრძოლების შემდეგ, სადაც კაკუცა ჩოლოყაშვილმაც გამოიჩინა თავი, თავის ხენოსნებით ფლანგური მანევრი ჩაატარა, სოფელი ავიღეთ. Შემდეგ შემოbrunდნენ ჭრდილოეთის მხარის გაწმენდის შემდეგ და დაეშვნენ ბოლნისისაკენ, ეხლა სადაც ბოლნისის ჯვარი არის ეკლესია, აი ეს სოფელია. Mașina era bolnis hachini, mașina era somhebit schorobnen, ისინი ყარაბაღიდან ჩამოსულები. Da, 31 მეტში ეს სოფელიც აიღეს. Თითოეული ამ სოფელიც აღება უჯდებოდათ ჩვენებს დაახლოებით 50 კაცი დაღუპული და 100 მეტი დაჭრილი. Ანუ ბრძოლები იყო საკმაოდ სისხლისმღვრელი ორი მხარისთვის. Ძირითადი მოვლენები განვითარდა შულავერში, შულავერს მიმართულებაზე. Სომხები ცდილობდნენ დამაგრებულიყვნენ შულავერში, რადგან იცოდნენ რომ ინგლისელები ითხოვდნენ ომის შეწყვეტას, ანუ დრო ცოტა ჰქონდათ და თუ ისინი დარჩებოდნენ შულავერში, მაშინ მთელი ზონაც უკვე მაგათ იყო, ადმინისტრაციული ცენტრი იყო შულავერი. Да. ამიტომ სამხედრო კუთხით არასწორი რად მოიხსნენ, მაგრამ იძულებული იყვნენ პოლიტიკურად ასექნა და შეჯგუფდნენ შულავერში. Ამით ისარგებლეს ჩვენმა ჯარებმა და ნახევარ ალყა დაარტყეს შულავერს. აქ უკვე მაზნიაშვილი პირადად მეთაურობდა კვინტაძესთან ერთად ოპერაციებს. Да. Და გვარდიის უდისციპლინობა მის გამოიწვია, რომ ორი დღით გადაიდო შეტევა. Ანუ სამტრედის გვარდია ადიოდა, ერთ-ერთი მთა იყო უზუნტეპე ქვია, რომელიც ფარავს შულავერს, რომელიც აღება იყო აუცილებელი ძალიან. შეუტიეს ეს და აიღეს, დაკარგეს 10-12 ჯარისკაცი ამ დროს და ღამე ჩამოდიოდნენ უკან სოფელს არაჩლაში. Იქ ჩაის უნდა დავლიოთ. Ანუ არანაირად არ ექვემდებარებოდნენ ბძანებას. ეს გაკეთეს ორჯერ. ერთხელ არ ორჯერ. ამან გამოიწვია ის, რომ ორი დღით გადაიდა ოპერაციის დაწყება. Და ეს გვარდიული ნაწილები იყავით სადაც ხართო, გამოიყენეს მხოლოდ არმიის ქვედანაყოფები და შულავერსში შეიჭრნენ ოფიცერთა საგანგებო ბატალიონი, თლიანთ ოფიცრები, ქართული რეგიონის კავალერია, ეს ლეო კერესელიძის მეთაურობით, მთიულები, მე-6 ბატალიონი, მე-6 პოლკი თელავის და მე-5 თბილისის. 29-ში ავიღეთ შულავერი თლიანად, ვიყენებდით ავიაციას, კავკასიის არც ერთ ქვეყანას ავიაცია არ ყავდა, ჩვენ ყავდა მარტო. Რომელიც ბომბავდა სომხების პოზიციებს. Სომხებმა ვერ შეძლეს გამაგრება და პანიკურად უკან დაიხეს, მიატოვეს აბსოლუტურად ყველაფერი. მივყევით რა თქმა უნდა უკან და წულუკიძის რაზმა შემოვლითი მანევრი განახორციელა. სომხების ფლანგზე სადაც артиლერია ყავდა მთლიანად განადგურა და უკვე სადახლო ერთი დარტყმით ავიღეთ, იქაც სამწუხაროდ 30 ჯარისკაცამდე დავკარგეთ და უკვე გავედით თანამედროვე საზღვრები, რაც საქართველოს და სომხეთს შორის მანდ. Სომხებმა ამ დროს მიიღეს რეზერვი ერთი სრული პოლკის შემოადგენლობით აზერბაიჯანის მხრიდან და შემოგვიტიეს სადახლოს მიმართულებაზე, რომ რუკას რო დავხედოთ საქართველოს თანამედროვე რუკას, ეს მანევრი ჩანს ასახულია. ჩვენი ნაწილები გადიან აირუმისკენ, დინარე დებედას მარჯვენა სანაპიროზე, მარცხენაზე გვიტევენ სომხები. ეს არის აცდენილი საზღვარი ერთმანეთს. სადახლოზე შეტევა მოიგერიეთ. Ამის მერე სომხებს აღარ შემოუტევიათ უკვე. 31-ში 12 საათზე უნდა შეწყვეტილიყო საბრძოლო მოქმედებები. მაზნიაშვილის გეგმა ესეთი იყო. სოფელ ოფრეთში დგებოდა ჯგუფი, ყველაზე მობილური დანაყოფებისგან, თბილისის მე-5 პოლკი და კავალერია იქ ავიდა და უნდა დაეწყოთ ლარვარის ქედზე გადასვლა და დაერტყათ სანაინისთვის. გასავლელი იყო 20 კილომეტრი მეტი არა. და უკვე სომხეთის ეს არმია მთლიანად ხვდებოდა ალყაში. ზევით
დაიხურებოდა, ანუ გასაქცევი არსად არ ქონდა, ანუ დაგუნებებოდნენ, ან ადგურდებოდნენ. Აი ესეთი სიტუაცია იყო შექმნილი და მოგვისწრო ამ სამშვიდობო ხელშეკრულებამ, რომელიც 31 მეჩი 00 საათზე ჩვენი მხრიდან ოპერაციები შეწყდა. Და ლალვარის ქედისკენ საქართველოს საზღვარი ეხლაც გაწეულია, რომელიც მანევრი უკვე დაწყებული იყო. Da, zustat, ra pozițiile de ჯარები იმ პოზიციები არის ეხლანდელი ჩვენი საზღვარი. Ხო, ანუ ისტორიულად წაც ჯერ კიდე ვიქავართ დარჩენია. ნეიტრალურ ლორი გამოცხადა ნეიტრალურ ზონად, სადაც ჩადგნენ ინგლისელები და ის ნეიტრალური ზონები, რომლებიც ჩვენს გარშემო იყო 1921 წელს მთლიანად გადაეცა ჩვენს მოსაზღვრე ქვეყნებს. Სოჩის ოლქიც ნეიტრალურად გამოცხადდა, აი იმ სოჩაში უკვე ინგლისელების როლი დადებითი იყო. Ხოლო აქ ჩვენთვის უარყოფით, იმიტომ რომ ეს რაც სადაოსე არისო, გახდა სადაო. Ხო, ანუ რეალურად დასანანია მართლა, რომ ჩვენ გადაცემაც არ იძლევა იმის საშუალებას, რომ უფრო სიღრმეებში ჩავიდეთ აი ამ ისტორიის, თუმცა ვფიქრობ, რომ საკმაოდ თვალნათელი იყო თუ როგორ განვითარდა მოვლენები აი ამ სამი თვის განმავლობაში, აი ეს აქცენტები, რომელიც რომ არ ვთქვათ, რომ იყო ის პერიოდი დღევანდელობაშიც წარმატებულად ჩაჯდებოდა. Ამიტომ აი ამ პერიოდში საბჭოთა ისტორიოგრაფიის გაყალბებაც ალბათ ხელს აძლევდა იმ ადამიანებს, ანუ შესაძაც არ უნდა და საქართველოს თითოეულ მოქალაქეში გაცხადდეს ის ისტორიული ქმედებები, რომელიც მას ყოველთვის ჰქონდა, ხო? აი ეს ბრძოლის ჟინი, აი ეს რაღაც აზროვნება, აი ეს რაღაც სახელმწიფოებრივი აზროვნება, რომ ქვეყანა არის სამხედრო ვითარებაში და ყოველთვის ეს არის საქართველოს ისტორია, სულამობის ისტორია. ჩვენი ნორმალური მდგომარეობა. ხო, ჩვენი ნორმალური მდგომარეობა, თუმცა ამ ეტაპზე, აი ამ 70-წლიანმა პერიოდმა მოიტანა ის, რომ აი ეს ნორმალური მდგომარეობა არის რაღაცა ამორფული. Და მე მჯერა, რომ თითო ადამიანშია სახელმწიფო და აქედან გამომდინარე არის სახელმწიფოებრივი აზროვნება. მაგით უცდილობ ჩვენც. კი, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუმრობისთვის და ჩვენ არაერთხელ შეხვდებით ერთმანეთს და ჩვენ ვეცდებით, რომ აი ამ თქვენს ლეგიონთან ერთობლივად დაუგეგმოთ რაღაც ღონისძიებები, რაც პოპულარიზაციას გაუწევს აი ამ თემას, რასაც ჰქვია საქართველოს სამხედრო ისტორია, რასაც ჰქვია თითოეული ადამიანის მზადყოფნა, ის იქნება დიდი, პატარა, ქალი, ბავშვი, მოხუცი, რომ ის გადაეწყოს იმაზე, რა გეოპოლიტიკური ვითარებაც და მდგომარეობაც აქვს საქართველოს. Ანუ თითოეული ადამიანი უნდა იყოს აი ამ რეჟიმში, რასაც თავდაცვა ქვია საკუთარი პიროვნების თუ ოჯახის თუ სამშობლოს თუ ქვეყნის თუ ისტორიის თუ ასე შემდეგ. Ამიტომ ღირებულია თქვენი ორგანიზაციაც, ამიტომ ღირებულია რეალური ისტორიაც და საბოლოო ჯამში ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Მე კი ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორია შელამაზების გარეშე ვიცოდეთ, რადგან ჩვენ ცოდეთ საიდან მოვდივართ, ვინ ვართ, რა გვინდა და რაში დევს ჩვენი თვითგადარჩენის გასაღები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.